არა ამ არჩევნებს. მოგესალმებით. ხედავ რა თქმა უნდა. ყველა არჩევნებს ვაკვირდები 2000 წლის მერე შუქი რაც მოვიდა და შემიძლია დავაკვირდე. ხო და ეს არჩევნები მიუხედავად იმისა რომ არის თავდასხმა ლაფის სროლა და ლანძღვაგინება და დედის გინება და შემდეგ ფიქრობ რომ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია მაინც იმიტომ რომ აღარ არის ტერაქტები ქვის სროლა და ასე შემდეგ და ცემატრება და ზოგადადაც ადამიანი ცნობილია რომ პირველი ადამიანი ვინც იყო ვინც შეაგინა მეორეს ისტორიაში მან დიდი ნაბიჯი გადადგა ცივილიზებულობის ცივილიზაციისკენ მაგრამ შუბი არ ჩააკლა მაშინ ახლა ჩვენთანაც ესე ციგა ესე ქვები არ არის ქვები ნამდვილად მაგრამ არის ფარული ჩანაწერების სროლა ხო ეს არის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ფარული ჩანაწერების სროლა ქვის სროლას ჯობია ფარული ჩანაწერი მასმენო ერთი თვე იმიტომ რომ ქვა რომ მოხდება თავში ქვის სროლა საერთოდ ხო ქვის და ტერაქტს და ეს ყველა არჩევნებზე იყო მე რასაც ვაკვირდებოდი ქვის სროლა იყო გადაცებები იყო თუმცა არის შემთხვევები როდესაც ქვის სროლა შეიძლება გადაურჩეს ადამიანს ქვის სროლა ცუდია ესე არ გამიგოს ვინ მაგრამ ფარული ჩანაწერების სროლას ვერ გადაურჩეს ადამიანი ხა ფარული ჩანაწერების რაც მე ვარ მაყურებელი და ძალიან სიამოვნებს ფარული ჩანაწერების მოსვლა რა ვქნა რო ვიყრიდე კენს, უსიამოვნო იქნება, რომ ვინც კენს იყრის, იცის რა რისკებთან აქვს საქმე და თხილად უნდა იყოს. ჩემთვის ძალიან კაია ხო. მე ვარ ამომრჩეველი, მე უყურებ ეჭვით ყველას, ვინც ხელისუფლებაშია და ვინც ოპოზიციაშია და რაც უფრო მეტი ფარული ჩანაწერი იქნება, უფრო მეტი მეწოდინება ყოველივე მხარეს. აი დავა აწმოსა და წარსულზე, აი ამ რევანშის თემაზე, აი ამაზე რას გვეთ. არ მეშინია არავითარი რევანშის. ნაციონალებმა რომ მოიგონ, საერთოდ არ მეშინია. რომ მოიგოს ევროპულმა საქართველომ, არ მეშინია. რომ მოიგოს გირჩმა, არ მეშინია. გირჩი ერთი ინტრიგაა კიდე ამ არჩევნებში, რასაც ვაკვირდები, იმიტომ რომ მესამე ცდილობენ და პირველად მოხდნენ ბიულეტენში. მანამდე ერთხელ პატა ბურჯულაძესთან რაღაცა მოუვიდა, მეორედ რაღაც იმატრაბაზეს ფაეტონით მიიტანეს რაღაც ისინი ხელმოწერები და CS:GO-მ არ მიუშვა არჩევნებამ. ეხა პირველად მოხდა მათი კანდიდატი ჯაფარიძე ბიულეტენში და ესეც საინტერესოა რა შედეგი ექნება. დიახ. საერთოდ არ მეშინია არც ერთი მხარის გამარჯვების. მე უსმენ ამათ ერთმანეთს მოღალატეებს რო ეძახიან. მაგრამ ჩვენი გამოდებლობა ხალხს საერთოდ არ ისწინებს, ამიტომ შეუძლიათ ეძახონ რა ერთმანეთს. ისე არცეც ართული მოღალატეთ. არც ზურაბიშვილის ის განცხადება, რაც გამოიყენა რუსეთმა, კი გამოიყენა და საზიანოა, მაგრამ ეს ბრძოლა რომ ომი ვინდა იყოს, საერთოდ არ აინტერესებს ცივილიზებულ სამყაროს. ეს აინტერესებს იმას კრემლს მარტო, რომ ხანდახან იძახოს. რა, კი იძახის ის კრემლი მაგას და კი გამოიყენა ზურაბიშვილის ნათქვამი, მაგრამ სანქციებს ხომ აინც დაადეს კრემლს. იმიტომ რომ მაგ კუთხით მაგომს არ უყურებს არც ერთი სასამართლო და არც ერთი დასავლური სტრუქტურა. არა, ერთი ბენტელი არ მოიხსნას შეიძლება მან ოკუპანტის სახელი. ეს არის უმცირესობა. ეს ძალიან საშიშია. ადამიანის ძალიან ჩადიხარ და პრობლემა. არა, მე ეგრე ოკუპანტის სახელი. მაგი დაფხაზეს დაგვიბრუნებს, მოიხსნას და დაგვიბრუნებს. არა, მოიხსნა და არ დაგიბრუნებს. ალბათონ სალონეზე. გასაფრთხე. გასაოცარ რაღაცა თქვი გიორგი, ეხა სიბრძნეს არ მოუძგენი. არა, გიორგი, დავასრულოთ კიდევ რომ მაგვიწევს და აზრი დაასრულეთ. ხო. სალომე ზურაბიშვილზე ხედავ ერთადერთი პატარა საფრთხეს, რომ ის შეიძლება საფრთხე გახდეს ამ ჯგუფისთვის, ვინც წარადგინა. იცი როგორ დაემართათ მარგველაშვილის შემთხვევაში. თორემ საქართველოს საფრთხე საერთოდ არ მგონია. არც ვაშაძე, არც დიდი მადლობა ბატონ ლადოს მიხსენეთ. ძალიან გიორგი არის საკმაოდ ნეტარ მდგომარეობაში. მე მგონი ყველა კარგად მომხდარი. კარგად უყურებს ეს. ძალიან პოზიტიურად უყურებს სიტუაციას და სულაც არ მიეშნია რომ რაიმე განსაკუთრებული ტრაგედია ხდება ამ მომენტში. არა, პირიქით, ბოლო არჩევნებია პრეზიდენტის და ველოდების ზიამოვნებით მივალ შემოხაზა. ბატონ ლადო